მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითის კლასიკური ტარო. კლასიკური ტარო, უი, როგორი არკანი დაჯდა. აი, ესეც ხო რაღაცას ნიშნავს, ხო? აი, დღეს არის ვალენტინობა. ვალენტინობა და ნახეთ, როგორი არკანი დაჯდა. Კარგად რო ავჭეხე, მერე ნახეთ. Ai, eseti, atianis monetebi. Atianis monetebi, idiliuri, tschovreba, idiliuri, rogorc sigvarulshi, aseve, karierul, sakmianobashi. Vnahotaba, rogor khedavt tkven, dghevandel dghes, tkvens urtiertobas, rogor khedavs, urtiertoba, romelits valentinoba dghes daibadeba, ase vtkvat, moçoneba. Irveli siguaruli da erti nahvit shegvareba da ase shemdeg anu ultiertoba romelits daiqeba dghevandel dghes modit vnakhot rogori gagzeleba ikneba am ultiertobas da shemdeg gavshli ese igi ultiertobaze romelits modis da ai dghevandel dghes rogor khedavs tkens ultiertobas vnakhot ese igi pirveli varianti ultiertoba romelits dghevandel dghes daiqeba შევხედოთ აბა როგორ ხედავს ტარო ურთიერთობა რომელიც დღევანდელ დღეს დაიწყება. Და პერსპექტივა. Რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა და როგორ გაგრძელდება? Აი ესე. ურთიერთობა რომელიც დღევანდელ დღეს დაიწყება. Ნახეთ, შეგوارებულები ამოვიდა. Ეს არის ურთიერთობა, რომელიც, ну, ჯერჯერობით დისტანცირებულად დაიწყება, შეიძლება სოციალურ ქსელში გაცნობა. Შეიძლება მოხდეს ისე ფიზიკურად გაცნობაც, რეალში, ასე ვთქვათ, ცხოვრებაში. Მაგრამ რაღაცა ბარიერი არის, ხო? Ну, ეხლა თავიდანვე არ ხდება ესე დაახლოება. Პერსპექტივა ვნახოთ ეხლა ამ ურთიერთობის. Am ურთიერთობის პერსპექტივა არის სხვათა შორის ძალიან კარგი და მცდელობა ჩანს მამაკაცის მხრიდან რომ ეს ურთიერთობა გასერიოზულდეს. Ნახეთ, მამაკაცის მხრიდან ჩანს დიდი სურვილი რომ ეს ურთიერთობა გასერიოზულდეს. Რაც შეეხება ქალის მხრიდან, ქალი ფიქრობს. Ქალი ფიქრობს როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს, გადადგას თუ არა ეს ნაბიჯი. Ვნახოთ აბა, ქალის შემთხვევაში ვნახოთ. Რააფერხებს მას, რააფერხებს. Ქალბატონს აქვს ცოტა ისეთი ცუდი გამოცდილება წარსულიდან და ამის გამო იკავებს თავს. Და მას გონია რომ აყვეს ამ ურთიერთობას. Ისევ ისე დასრულდება როგორც წინა წარსულის ურთიერთობა. Რაღაც შიშები აქვს ამ ქალბატონს. Და ის ასე ჩანს. Ვერ გადაუდგია ნაბიჯი. ინტუიციაც ვერაფერს ვერ გარნახობს. Ვნახოთ აბა ამ მამაკაცის მხრიდან ნაბიჯები როგორია. Ამ მამაკაცის მხრიდან ნაბიჯები. Ისე ეს მამაკაცი როგორც მეუღლე ძალიან კარგი იქნებოდა. Ნახეთ, თქვენ რომ ხართ, აი ასეთნაირად, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ, ეს პიროვნებაც თავს იკავებს რაღაცნაირად, იცით? Აი აქ ჩანს ორი სკვერტხები. Მოკლედ ორივე არც ერთი არ ჩქარობთ. Არც ერთი არ ჩქარობთ, აგვერდებით სიტუაციას. Ეს არის ძალიან კარგი. Აქ ჩანს ორი შემდგარი პიროვნება. Ორი სერიოზული ადამიანი, რომელიც აცნობიერებს, რომ ეს არის სერიოზული საქმე. Da რომ აქ არ შეიძლება მცდარი ნაბიჯის გადადგმა. Აბა ვნახოთ. Დღევანდელ დღეს გაცნობილებისთვის ისევ და ისევ დღევანდელ დღეს გაცნობილებისთვის. Თქვენი ურთიერთობა ერთ თვეში როგორ ჩანს? Ისევ ესე ამოდის. Ისევ ეს ამოდის. Რომ კიდე ვერ გადაგიწყვეტიათ, რატომ რა არის ასეთი? Აბა ვნახოთ მამაკაცის მხრიდან რა ხდება ერთ თვეში. ერთი თვის ბოლოს ვნახოთ აბა დღევანდელ დღეს გაცნობილებისთვის ვნახოთ.
ერთ თვეში რა ხდება, აბა ვნახოთ მამაკაცებისთვის. Pirovneba, romelit sa ratom gat acuerdeba am situatia, sa ratom rachteba, vergavic, am consult hirtobași, cargit, sa gat zaljani se gau se hlap personalura taros gașlas, modit nahot meoretves, aba meoretves rachteba, trevandel dres gat nobile bistuis. Im dinario sa jaro gașla. Acum prodarți munebule, mesa metves, ucui darți munebule, mama cați rat surs. Tkentan mi martebași. Abam nahot tkendrak surt, tkendrak gadați uitet, mesa metveși. Mesa metves, tkendrak gadați uitet, abam nahot. Pironebis cruznobe biciansak, mama cați cruznobe biciansak, tkens mi mart. Mama cați cruznobe biciansak, tkens mi mart, da, tkendim opebit ragața isit cronicul sevdași. Da, zic, vergamodi, hart, zic, cosam se vidan. Rațu pro, icens, grznobeps, es mama gazit, cum smi mart, mitu pro, imale bit, da, mitu pro, tigete bit, cum smi mart. Aia si a zus, da, tra, ruca, ktava zoben, sivarus, mașin, ragaz, tau svika veft. Ruca, zale, miut, domeli, adamieni, mașin, pro, guiguars. Ai rahteba, es raris. Ra არის ეს? Ინტერესი დაკარგა, ინტერეს კარგავენ. Არ ვიცი. Კარგით, მოდით ახლა გადავხედოთ ძველ ურთიერთობას, რომელიც გამოივლის ახლა ამ ვალენტინობის დღეს. Როგორ გამოიყურება თქვენი ურთიერთობა? Თქვენი ურთიერთობა ვალენტინობის დღეს. Პიროვნება, რომელიც ნახეთ Pirovneba romet zurgit gaz, magram tkven gaguirdebat. Gaguirdebat, zalen uqvarxat am pironeba, zalen usurs am urtiertobashi dabruneba. Da vnakhot aba Valentinoba dges, rogor ras izavs, jer kidev mteli dge tsinari. Vnakhot aba Valentinoba dges, ras izavs misi nabijebi. Valentinoba dges, ak chans dedo monetebis dedopali, perspektiva chans rvianis kvertxebi Valentinoba dges. Aba vnahot perspectiva, es mesami arcani amovida, vigața, helișem șleli pirovneba, da, es arguinda. Imitoro, imdena didi survili, ce-am stcueni, orives șehvedris, orives mhridan, imdena didi survilia, rom, es vera pers verisas, vera pers. Nahet Valentino Patres, tcueni, orive ce-am hartase. Didi survili. Când moțcani li hart magram am poila pers gahane idraleps IS ori arganier. Vianis kvertxebi da tudzis kvertxebi. Miznis miqceva, gakhaliseba, gadakhaliseba da ganakhleba tkveni urtiertobis. Dghevandel dges, Valentinobis dges. Da modit ekhla itsit ras shevekitxebi. Orakulsats shevekitxebi kidev damatebit informatsias mogatsodebt. Ai urtiertoba romelits Movida e la cam de ho, arseboli, urtiertoba, arseboli, urtiertoba și opebi, opiți cu ilebistuis, informația, arseboli, urtiertoba și opiți cu ilebistuis, informația. Trevandel dres, ahedav, zazet nairat, nabijebi, ertmaetis mimart, Da, urtiertobis ganakhleba, aba shevkhedot Lenormani ras itqvis tkventvis. Lenormani ras. Ise rvianis kvertxebi amovida svatashoris Lenormanshits. Lenormanshits amovida rvianis kvertxebi es nishnavs imas rom ragatsa barieri rom arsebobda akamde, dghemde, ai am barieris gadalakhva. Es barieri sheliba iqos Raicit, შეიძლება კონფლიქტი იყოს, რაღაც მსუბუქი კონფლიქტი, შეიძლება შელაპარაკებულები იყოთ ერთმანეთთან, მაგრამ თქვენ ორივე ამ ყველაფერს ივიწყებთ, იმდენად დიდი გრძნობა გაქვთ ერთმანეთის მიმართ. Ნახოთ. Რა კარგია.
Mocret ai aset informația am ovita Lenormanisgan, ce mă carge po, ce mă mecopre po, amitom ai, amitom are carge, rom mi ureptrom mismenta, nebiscoparoc opnitro, bolom de, momquet, videos bolom de, nahetra informația am ovita, șehedet, matsne, și le bat fitone spirovne baigos. Și le bat fitone spirovne baigos, de modio de scuengan, misi nabi jebit, revandel drezev sau opropt. Ეს არის დაკავშირებული ფუძესთან, ოჯახის შექმნასთან, სურვილი ყოველ შემთხვევაში თქვენთან ერთად ყოფნის, ოჯახის შექმნის, აი ყველანაირად სერიოზული გრძნობების. Აი ნახეთ, შეხედეთ. Შეხედეთ, აი ასეთი ინფორმაცია დღევანდელი დღისთვის, ვალენტინობის დღისთვის თქვენ ორივე ჩანხართ, ასე ვთქვათ, ერთ გრძნობებში. Monatrebași, monatrebași, da, știți, amit tkvenc minda gamogacinot. Mogret mama gacis nabijebi chans, da tkven etkoba elodebodit mis nabijebs da amovida misi nabijebi. Vnahot ehla tkven tan ertat, ma intereseps, tkven tan ertat. Tkven tan ertat, tkveni grznobebic ma intereseps. Vertrebis mepe amovida. Arhats okros gasagebi amovida. Kibatono, iqo namdvilat, namdvilat iqo danakargi da energiebis gakharjvats iqo amurtiertobashi, imitom rom tkveni ai es ragatsa pauza, chotakhnit dashoreba, iqo tkvens nerviulobasan dakavshirebuli. Nerviuloba ki es ra aris. Energiis gakharjva, energiis dakargva. Aba vnakhot ეხლა უკვე დღევანდელი დღის გადასახედიდან ჩანს ასეთი სიტუაცია. Რაც იყო წარსულში, ის დასრულდა, რაც იყო წარსულში, ის მიდის წარსულში და იწყება ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. Უნდა დაივიწყოთ ძველი რაღაცა, აი ეს შეგამათება იყო თუ რაც იყო, უნდა დაივიწყოთ და ფაქტია, ჩანს მამაკაცის ნაბიჯი თქვენკენ. Da, ai nahet okros gasagebi. Okros gasagebi am mamakatstan ertad. Am mamakatstan ertad tkven aghebt arebs, akhal arebs da ais ragatsa modzvelebuli tkveni urtiertoba upro gamravalperondeba. Da svata shoris khshirat geobnebit me tkven rom urtiertoba unda iqos saintereso, muxti ar unda daagdot. Როცა მუხტი აღარ არის, იქ უკვე სიყვარულის ხრება. Რა თქმა უნდა, მე ახლა საუბარი მაქვს ისეთ სიყვარულზე, რომელიც არ არის მყარი. Ასეთ სიყვარულს არ უშველის არაფერი. Აი აქ ჩანს მოკლედ ესეთი ოქროს გასაღები უნდა გაჩვენოთ. Აი პიროვნების ნაბიჯები. პიროვნების ნაბიჯები, ოქროს გასაღები, ეს პიროვნება გთავაზობთ მოკლედ ახალ შანსს. Da tkven tu surt am pirovnebasan urtiertobis gagzeleba, tkven unda gadadgats sapasuho nabiji. Ez uko tkvenzea damokidebuli. Pirovneba romelis gtavazobt akhal shans, da es aris zalian kargi shansi. Es aris itit rogori shansi rom ai itqvit rom netav isa kidev kargi rom mets davtanqvdi da avqevi. Ai ragats ai eseti shansia. Shegizliat visats gsurt ratkma unda miigot es programa. Miret, დღევანდელ დღეს, ვალენტინობა დღეს, სიყვარულზე ნოიტყვით უარს, ზურგს ნუ შეაქცევთ, ნუ შეაქცევთ ზურგს შემოკარგებო. Ასეთ გრძნობაზე უარი არ უნდა თქვათ. Თან ასეთ ნუ სერიოზული ურთიერთობა ჩანს, როცა ამოდის გასაღები, როცა ამოდის აი ასეთი ტუზის გული. Da, კიდევ ნახეთ რა ამოვიდა. Ერთი წამით აქ ამოვიდა კიდევ ერთი წამით დავასტოპებ. Და ამოვიდა აი ეს ხო? Ესეც ამოვიდა. Ანუ ადამიანი დგას ნაბიჯებს, თავისი სურვილი აქვს, რომ გადმოდგას ნაბიჯი. Აი ნახეთ კიდევ დამამტკიცებელი, მისი ნაბიჯები. Მისი ნაბიჯები, ეს არის ტუზის გული. Შეყვარებული მამაკაცი და გასაღები გთავაზობთ თავის გულის გასაღებს მეტი რაკნას. Დანარჩენი უკვე თქვენზია. Მიიღებთ თუ არ მიიღებთ. Აი ეს ორი არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ.
გახდა ესეც. ესეც დასკრინიდან შეინახეთ. Ეს დაკავშირებული უკვე ფუძესთან, ოჯახთან. Შეიძლება ეს იყოს დანგრეული ოჯახის აღდგენა, შეიძლება ეს იყოს შეყვარებულის დაბრუნება. Ხვდებით ხო? Აი ესეთი სიტუაცია ჩემო კარგებო, დღეს არის კიდევ და კიდევ ვიმეორებ ძვირფასი დღე შეყვარებულებისთვის, ვალენტინობის დღე და კიდევ გილოცავთ დღევანდელ დღეს, ყოფილიყავით დიდ ხანს, აი ამ ამაღლებული გრძნობებით, რომ არ დავარდნილიყოს ის მუხტი, რაც თქვენ შორის არის. Მუხტი უნდა იყოს ყოველთვის, ასე ვთქვათ, მუხტი და სიყვარული. Როცა მუხტია სიყვარულიც არის, როცა სიყვარული არ არის, მუხტიც არ არის. Აი ეს, შეინარჩუნეთ მუხტი, შეინარჩუნეთ სიყვარული და ყველაფერი კარგად იქნება. Გაუფრთხილდით ამ გრძნობას, სიყვარულის გრძნობას და ეცადეთ, რაც შეიძლება დიდხანს იყოთ ამ გრძნობაში. Დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ, რომ ხართ ჩემი არხის გამომწერები, ან ვინც იწერთ ეხლა ჩემს არხს, დიდი მადლობა თქვენ, უღრმესი მადლობა თქვენ. Kidev da kidev shegaxsenebt chveni Facebook-is gverdis misamarts facebook.com dakhrili khazi taros samqaro. Ais aris chveni akhali gverdi, vints imqopebodit Facebook-is zvel gverdze gadmodit aketken momqevit. Nu davkargavt ertmanets visanats mkonda saubrebi kontakti videozarit ais taros gashlebi da ase shemdeg gadmodit chems gverdze momqevit. Სხვა თუ არაფერი, ერთად მოვდივართ უკვე მეორე წელია და ნუ დავკარგავთ ერთმანეთს. Დიდი მადლობა თქვენ, ჩემო კარგებო, რომ მისმენდით, რომ მიყურებდით. Კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და მრავალ ვალენტინობას დაგასრულოთ ღმერთმა. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით, თქვენ გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. Შემოუშვათ თუ არა თქვენ ცხოვრებაში ესა თუ ის პიროვნება, გაღვიდეთ თუ არა სიტუაციიდან და ასე შემდეგ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.